თუ ავტომობილის შესაძენად ერთიანი თანხა არ გაქვს, მაშინ აუცილებლად უნდა მიმართო ავტოჰოუმის ავტოპარკინგს. აქ დაგვხვდება 100-ზე მეტი ავტომობილი, რომლის შეძენას წინასწარი შენატანის გარეშე ან მინიმალური წინასწარი შენატანით შეძლებ. სესხს დაიმტკიცებ მაშინაც, თუ გაქვს ნეგატიური საკრედიტო ისტორია ან ბანკში სრულად გაქვს ათვისებული ლიმიტი. თუ ხარ საქართველოს მოქალაქე, გაქვს პირადობა, მართვის მოწმობა და შეგიძლია დაადასტურო შემოსავლები ბოლო ორი თვის განმავლობაში ხელფასის ან გზავნილების სახით, ამ შესაძლებლობაზე უარი ნამდვილად არ უნდა თქვა. ავტომობილის შესარჩევად და განაცხადის შესავსებად ეწვიეთ ჩვენს პარკინგს, რომელიც მდებარეობს დიღომში, ბობუელში, 9 ნომერში. ჩვენ ვმუშაობთ ყოველ დღე ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით 10-დან 6 საათამდე, ხოლო შაბათს კვირას 10-დან 3 საათამდე. მეტი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით მითითებულ ნომერზე.